თქვენ გინდათ რომ ჩვენთან მოედნებზე დარბოდეს ათობით პოროში? მაპატიეთ სააკაშვილი? აი ის ვინც თქვენ ახსენეთ, ესაა სააკაშვილი, ოღონდ რუსულ გამოცემაში. და თქვენ გინდათ რომ ათობით ასეთმა სააკაშვილმა ქვეყანაში დესტაბილიზაცია გამოიწვიოს? რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინისათვის მიხეილ სააკაშვილი ერთგვარი საფრთხობელაა, ალექსეი ნავალნი კი მისი მთავარი პოლიტიკური მეტოქე. ცნობილი რუსი პოლიტიკოსი, რომელმაც თავისი მოღვაწეობა ანტიკორუფციული ბრძოლით დაიწყო, ხელისუფლებამ შეთეთხმილი ბრალდებით პასუხისგებაში მისცა. საპატიმროდან გამოსულ ალექსეი ნავალნის კი არჩევნებში მონაწილეობის უფლება ჩამოერთვა. კრემლის ლიდერის მთავარი ოპონენტის მომხრეები ხელისუფლების მხრიდან სულ უფრო მეტ წინააღმდეგობას აწყდებიან, თუმცა ალექსეი ნავალნი მაინც ახერხებს საპროტესტო მსვლელობების გამართვას საპრეზიდენტო არჩევნების ბოიკოტირების მიზნით. ვინ არის აქ ხელისუფლება? ხელისუფლება ეს ჩვენ ვართ. ანტიკორუფციული ბრძოლის დევიზით მოვიდა ხელისუფლებაში თავის დროზე მიხეილ სააკაშვილი, საქართველოში ვარდების რევოლუციის მთავარი შემოქმედი. საქართველოში 2004 წლის იანვარში გამართულ საპრეზიდენტო არჩევნებში სააკაშვილმა დამაჯერებლად გაიმარჯვა. დაგამრევო! ან ახლა, ან არასდროს! თუმცა საქართველოში სააკაშვილის 9 წლიან მოღვაწეობას თან ახლდა არაერთი სკანდალი, ოპონენტებსა და მედიაზე ზეწოლა და ძალაუფლების უზურპაცია. სამშობლოში მას ბრალად უყენებენ ასევე თანამდებობის ბოროტად გამოყენებას, რისთვისაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტ სასამართლომ ცოტა ხნის წინ 3 წლიანი პატიმრობა შეუფარდა. ბრალდების პასუხად სააკაშვილი აცხადებს, რომ მას საქართველოსა და უკრაინის ოლიგარქიული რეჟიმები ებრძვიან. ეს ძალიან სუსტი ხელისუფლება, რომელიც ჯიბეში უზის რუსეთის ოლიგარქს ბიძინა ივანიშვილს. ჩემს წინააღმდეგ საქმე თითიდანაა გამოწოვილი. ეს ყველა მიცის, ისევე როგორც ჩემს წინააღმდეგ წარმოებული უკრაინული საქმეები. ერთ დროს პრეზიდენტ პოროშენკოს თანამებრძოლი მიხეილ სააკაშვილი უკრაინის ლიდერის წინააღმდეგ ილაშქრებს სწორედ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის დროშით. თუმცა როცა უკრაინის ხელისუფლებაში ფეხმოკიდებულ კორუფციაზე საუბრობს, უკრაინის ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებებში ემოცია უფრო მეტია, ვიდრე ფაქტი. სააკაშვილი, ჩემი აზრით, საკმაოდ ემოციური პოლიტიკოსია. იგი აკეთებს განცხადებებს, ისვრის სიტყვებსა და ბრალდებებს. მაგრამ მაგალითად მე არ მინახავს დეტალური, დოკუმენტირებული მტკიცებულებები ან ერთი, ან მეორე მხარის მიმართ. претензии к одной или другой стране. ამ ხარეებს კი თავისი საპასუხო პრეტენზიები აქვთ. 12 თებერვალს უკრაინის ხელისუფლებამ პოლონეთში გააძევა საქართველოს მესამე პრეზიდენტი. თბილისი კი მის ექსტრადიციას მოითხოვს. უკრაინის ახალი ძალების რუხის ლიდერის წინააღმდეგ სისხლის სამართლის გამოძიება დაწყებულია უკრაინაშიც. თუმცა მიხეილ სააკაშვილი ამ ყველაფერს პოლიტიკურ დევნად აფასებს და არაპირებს ფარხმალის დაყრას. They'll fight till the end against corruption and corrupt oligarchy in Ukraine. ევროპაში პოპულიზმის აღზევების ფონზე მიხეილ სააკაშვილს არც მედიის ყურადღება მოაკვდება და არც მომხრეების მოზიდვა გაუჭირდება. Я ничего не удивлюсь. Сул არ გამიკვირდება თუ პოლონეთში უეცრად შეიქმნება, ვთქვათ, იქ მცხოვრებ უკრაინელ თანამემამულეთა პარტია და სააკაშვილი მას სათავეში ჩაუდგება. მით უფრო რომ ეს ადამიანი ახსავსია ენერგიით. პენსიაზე გასვლას ჯერჯერობით არაპირებს. ვერ დაждდება და ვერ დაიწყებს მემუარების წერას. ამიტომ საინტერესო იქნებოდა თვალყურის მიდევნება მის პოლიტიკურ მომავალზე. Наблюдать за его политическим будущим.